სოფლის კრება სოფელ გულებში ადგილობრივებმა სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში დასაფინანსებელ პროექტზე გადაწყვეტილება მიიღეს. მოსახლეობის არჩევანით ორ მიმართულებაზე ბეტონის საფარი მოეწყობა და რამდენიმე ოჯახთან მისასვლელი გზა კეთილ მოეწყობა. ქედის საკრებულოში სოფლის მაჟორიტარი დეპუტატის განცხადებით ტენდერი მოკლე ვადაში გამოცხადდება. სოფელ გულებზე მოსახლეობის რაოდენობის გათვალისწინებით მიზნობრივი პროგრამით 12000 ლარია გამოყოფილი. والا گازونه بازه ساخشی میساسول دیما کاتاسوپورو دوماره بابا ازوش زا بیندا بتونی شاشان او خوساو باری گاوچه نو شاشان نه مخرب دا چوتا وناتل دورا ابو کوپشه دا سانتل دورا دادا دبولی گادال کو چوا دا ازوش تو اخلا امپری کاتاسوپولی رامی ارا سوپرشی رومساس مایدا مایس اخلا 12000 لاشی გინდაგე დამდაგაკეთეს, მინდა რომ ბეტონი ერთი 20 კუბი ბეტონი მინდა გავაჩო. დინარებ ჩამოიღო წალი, წალმა ჩამოიღო ცენტრალური გზა, სოფლის გზა და უჭესა მაგის ცენტრადგილება. და არა არის გზა, მინდა ბეტონი დავასხან რაღაცა გავაკეთო. ძალიან ცუდ დღეშია რა. ახლა გამიჭიდეს დიდი ბანკანა რომ შევაშეთ და. შენ საფა შესაძლოა გზაზე. ხო, რა, ის ჩიხია რა. ხო, ვიცი, საფა დავის ერთი 150 მეტრია, ორი ოჯახი ცხოვრობდი განა. მოსახლეობამ გადაწყვიტა მათი ხარი დაუჭირეს ორ კონტთან მისასვლელი გზის ბეტონირებას და შესხედული იქნება მზა ბეტონი და მოსახლეობა გააკეთებს თავისი ძალებით. რა ვადაში იქნება ეს უზრუნველყოფილი? ახლა გამოცხადდება ტენდერი და ალბათ ერთი თვე თვენახევრის პარგლებში. ხო, პარგლებში.